შენს ცხოვრებაში სამი ტიპის ადამიანები არსებობენ. პირველი, ადამიანი ფოთლები. ეს არის ხალხი, რომელიც შენს ცხოვრებაში ერთი სეზონით შემოდის. მოდიან, რომ რაც სჭირდებათ მიიღონ. მაგრამ როგორც კი აცივდება, ან შენს ცხოვრებაში ქარი დაუბერავს, მიდიან. მეორე, ადამიანი ტოტები. ფოთლებზე ძლიერები არიან, მაგრამ უნდა გამოსცადო, სანამ ახვალ და მთელი წონით დააწვები. შეიძლება რამდენიმე სეზონის მანძილზე დარჩნენ შენთან, მაგრამ როცა ცხოვრება გაგიჭირდება, მოტყდებიან. და ბოლოს, ადამიანი ფესვები. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ხალხია. ისინი არაფერს აკეთებენ სხვების დასანახად. მათი ერთადერთი მიზანი შენი მხარდაჭერა და დახმარებაა, რომ ძლიერი და ჯანსაღი ცხოვრება გქონდეს. და თუნდაც რთული პერიოდი გქონდეს, ისინი დაგიჭერენ. მათ უყვარხარ ისეთი, როგორიც ხარ.